Sensity. ეს არის ფესტივალი, რომელიც შექმნილია სმენადაგოეთებული და სმენის არ მქონე ადამიანებისთვის. ის ტარდება ნიდერლანდებში და წელს მაგალითად დაგეგმილია 11 აპრილს. წელს ვერ მივდივარ, თუმცა ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ცხოვრებაში ერთხელ მაინც დავესწრო მსგავსი ტიპის ფესტივალს, რომელიც ფაქტობრივად არის მხოლოდ ნიდერლანდებში პრინციპში და არის ძალიან უნიკალური გამოცდილება. ეს ფესტივალი გათვლილია სმენის პრობლემის მქონე ადამიანებზე. მაგალითად, მათ აქვთ ვიბრაციული იატაკები, მომღერლები როდესაც მღერიან, ეს ყველაფერი ითარგმნება ჟესტების ენაზეც, ვორქშოპები რაც ტარდება და სადაც ადამიანები საუბრობენ, ეს ყველაფერი იწერება ეკრანზე. ასევე, გარდა იმისა, რომ რაღაც საუბარი მიმდინარეობს, რაღაც მუსიკა, სმენის არ მქონე, სმენადაგოეთებული პირები იღებენ მონაწილეობას, წარადგენენ თავიანთ ინსტალაციებს, რაღაც ხელოვნების ნიმუშებს და ასე შემდეგ, გექნება იქ შესაძლებლობა, რომ ისეთი არომატები და გემოები მოსინჯო, რაც მიახლოებულია იმ მუსიკასთან და იმ ვიზუალებთან და იმ გარემოსთან, რაც ამ ფესტივალზე არის. მე მგონი კარგად ვერ ხსნი, იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცი ზუსტად ეს ყველაფერი რას გულისხმობს, მაგრამ ერთი რამ რაც დანამდვილებით შემიძლია ვთქვა არის, რომ ამ ფესტივალზე ყველაზე ნაკლები აქცენტი არის სმენაზე, უფრო მეტი აქცენტი არის სხვა გრძნობით ორგანოებზე, შეგრძნებებზე, ვიბრაციებზე, ვიზუალზე და ასე შემდეგ. სხვათა შორის ეს ფესტივალი ღირს 25 ევრო და მაინტერესებს თუ დაესწრებოდი მსგავსი ტიპის ფესტივალს.